ჩემი შემდეგი ლექსი, რომელიც დღეს შემოგთავაზებთ, შემდეგნაირი სათაურისაა, თეატრიკია. ძველი ლექსია, 2 წლის უკანაა დაწერილი, 17-ის რო ვიყავი, მაგრამ ვთვლი, რომ ძალიან კარგი ლექსია იქიდან გამომდინარე, რომ იმ ასაკის პროტესტს შეიცავს, რომელიც მე სამყაროსადმი გამაჩნდა. ხელოვნურ კვამლში ჩაფრული სცენა მოგაგონებდათ მეხანძრის ფიქრებს. პატარა ბავშვის შელახულ ნატვრას შემოდგომას რომ შიმშილით იწყებს. გრგვინავდა სივრცე და სუნთქვა ხალხის. მოუთმენლად რომ ელოდა შემხვედრს, სცენაზე ნასროლ სისხლისფერ ვარდებს თეთრი ჭაღები მსხვრი გაეთერს. ადამიანებს გიყვარდათ მოცდა და გადადება რაღაცის შემდეგ იარუსებზე კრთოდა პოეტი თავი მგოსნად რომ მოჰქონდა დღემდე. ჯდებოდი ჩემთვის მოწყენით სკამზე და ჩემეული მიპყრობდა დარდი. ქუჩებში ისე მწარედ უსწენდა ნიამორების ველური ლანდი, მე უკვე ვიცი სიკვდილის მადლი და თუ რას ნიშნავს ამ ქვეყანად ფიცი. მსახიობების ახალი გუნდი ვეღარ მალავდა ნიღბის ქვეშ სიცილს, ჩემს სულში იბრძვის ახალი სიტყვა, ზაფხულში მოსულ თოვლივით მძიმე, რეჟისორი კი ფერმკრთალი ჟესტით მაყურებელში აღვიძებს იმედს. ასე მოქმედებს თეატრი ჩემზე. ვცდილობ დავმალო რომ ისევ ვღელავ, მე ისევ ვიბრძვი, მაგრამ არ მინდა რომ თანაგრძნობით მიყუროს ყველამ. ქვებზე კი იწვევს სინათლის ხაზი და ჩვეულებრივ სიტყვას ითხოვდა. ლამაზი კაბით პატარა გოგო მაყურებელთან მზერას იპყრობდა, მოხუცი პრიმას დახაზულ შუბლზე იკვეთებოდა ცხოვრების ტვირთი და პოსტალიონს პატარა ჩანთით მიჰქონდა სადღაც წერილი სხვისთვის ახალი რიდით და ძველი სტილით. ეფინებოდა სიჩუმე დარბაზს, მაყურებელი ელოდა ხარბად კინოფირებზე დაწერილ ამბავს, რეჟისორი კი იჯდა და სვამდა გადაჩვეული ყოველგვარ ავდარს და რადიოში ნამღერი ლექსი ზღვიდან შემოჭრილ სიმღერას გავდა. სცენასთან იჯდა დაღლილი ხალხი და ერთდროულად ყველა ჩემობდა. მსახიობების ირიბი მზერა ეფინებოდა დარბაზს ზემოდან, სულ ყველა თავის როლს თამაშობდა. კაცრი სიყალბით ბოლომდე სავსეს, თავისი ჰქონდა ყველას სათქმელი, თავის გასაჭირს გვახვევდნენ თავზე და ცოდვასავით ბნელი და მხდალი. ქუჩებს ღრიალით უტევდა ღამე, გაგიჟებული პოეტის ლანდი ნუგეშისათვის ითხოვდა რამეს. მე მაწუხებდა ჩემი სიჩუმე და ეჭვი როგორც ახალი ლაქა, მატარებელი ეძახდა სადღაც ნისლში ჩაკარგულ ღმერთების ქალაქს. ვიბრძოდი ისევ ეფხვების ბრძოლით, როცა ცახცახით კვნესოდა მთვარე და ცხოვრებისგან შეთითქნილ როლებს პერსონაჟები უცდიდნენ გარეთ. ყველა მიცოდა მწარე სიმართლე და ბოლო გვერდი ცხოვრების წიგნის იწოდა ცეცხლში მაესტროს ძეგლი კაცი მცხოვრები ამ წიგნის შიგნით. ოვაციების ახალმა ტალღამ შემოუარა დარბაზის კედლებს, სიყალბე კიდევ ურჩადელოდა ადამიანთა ნაჩუქარ ბგერებს, მე ისევ ვდგავარ, რომ ნახონ სხვებმაც ჯიუტი სახი ახალი მსხვერპლის, რომ დაიჯერონ ჩემი წადილი მხოლოდ ცეცხლია და არა ფერფლი. და იქნებ ჯობდეს, რომ სამუდამოდ უარი ვუთხრა ჩემეულ სტრიქონს. ალბათ რამდენი ფურცელი მიცდის და უფრო მეტი განაჩენს ითხოვს. ვიცი, ვერასდროს ვერ ვითამაშებ ამ სამყაროში დაგეგმილ სპექტაკლს. გნებავთ ჩათვალეთ, რომ მარტო დავრჩი, ან და ამ სურვილს ოცნება ერქვას. ვეღარ ეტევა სული ქუჩებში და ხარაჩოებს აწყდება ძალით. მე დავიღალე თეატრში ყოფნით და ავარიდე კოლონებს თვალი. იქნებ მიჯობდეს, რომ უსასრულოდ და ლექსად ქცეულ პოეტის მსგავსად ვეძიო მუდამ რაღაც ახალი, როგორც ყოველთვის, ყველგან და არსად.